როგორც და რას შემადგენლობით გააგრძელებს ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია საქმიანობას ახალ თავმჯდომარესთან ერთად. კონტურები ნაწილობრივ გამოკვეთილია, პარტია არ დაუტოვებია არც ერთ წევრს, თუმცა უკვე ვნახეთ მნიშვნელოვანი გადაჯგუფებები. კობან აყოფიან პოლიცსაბჭოს უკვე ყოფილმა თავმჯდომარემ საკუთარი გადაწყვეტილება თანამდებობის დატოვების შესახებ დღის ბოლოს გაასაჯაროვა. პარტიაში რჩება და ოპონირების რეჟიმში ყოფნას აპირებს ნუგზარ წიკლაური. არაერთმა ლიდერმა კი პარტიაში დარჩენის მიზეზად დაასახელა მიხელ სააკაშვილის სამკურნალოდ სხვა ქვეყანაში გადაყვანის საკითხი, მათ შორის ნიკა მელიამაც. ამ რეალობაში ვრჩები ბრძოლაში, ვრჩები პარტიაში, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ჰქვია. განსაკუთრებით იქამდე, ვიდრე მიხელ სააკაშვილი არის პირადი ტყვე რუსული რეჟიმისა, თქვა პარტიის უკვე ყოფილმა თავმჯდომარემ. ამ საკითხზე ახალ თავმჯდომარესთან თანამშრომლობას გეგმავს გიორგი მუმლაძეც, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც ხაბეიშვილს გამარჯვება მიულოცა. კრიტიკული იყო თავმჯდომარეობის კიდევ ერთი კანდიდატი ნონა მამულაშვილი. ის გუშინ მედიასთან არ გამოჩენილა, თუმცა სოციალურ ქსელში გაავრცელა განცხადება, სადაც წერს, რომ ფულმა პოლიტიკაზე გაიმარჯვა. გამარჯობა. ვერ ხედავ იმ გუნჩი ჩემ თავს. ძალიან მარტივია, გულწრფელია. ვერ ხედავ და თან მარტში უკვე ახალი არჩევნები იგეგმებოდა და მე ვიმედოვნებ, რომ ახალი არჩევნები ასევე ჩატარდეს ელექტრონული წესით და არა მხოლოდ თავმჯდომარე იქნას არჩეული, არამედ პოლიტსაბჭოს წევრები. ადამიანის სიცოცხლეა გადასარჩენი და დიდი იმედი მაქვს, რომ ახალი თავმჯდომარე და ხელმძღვანელობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ამისთვის ყველაფერს გააკეთებენ. ხადი ამ გუნჩი ვარ, ვიყავი და მომავალშიც გავაგრძელებ ყოფნას, მუშაობას ლევანთან ერთად, ყველა იმ ამოცანის და მიზნის გადასაჭრევად, რომელიც დასახული გვაქვს. პირველ რიგში მიშა სააკაშვილის სიცოცხლე არის გადასარჩენი და ჩვენ როგორც პარტიის მენეჯმენტს, ასევე ყველა ჩვენ მხარდამჭერს ძალიან კარგად ესმის. მე პირადად პატივს ვცემ იმ ადამიანებს და ასევე ჩემი პასუხისგებლობაა, რომ ის დარჩენილი და უშო ჩვენი ამორჩეულები, რომლებიც არ არიან ცოტანი, რა თქმა უნდა, მათი პოზიციაც უნდა იყოს ბოლომდე გაზიარებული პარტიაში და შესაბამისად ამ თვალსაზრისით მე ძალიან აქტიურად ვაპირებ მუშაობას როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. ეხლა ერთობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ნიშნავს თავისუფლებისთვისაც და ასე ვთქვათ, რუსი ოლიგარქის დამარცხების ნაცვლად. ამიტომ ჩვენი გუნდით მზადვართ ვიბრძოლოთ იმ გეგმის განსახორციელებლად, რაც გაცხადებული გვქონდა და გვაქვს. მეორეს მხრივ მე მოუწოდებ ყველა პარტიის წევრს, რომ მაქსიმალურად ორიენტირება გავაკეთოთ ეხლა ბიჭინა ივანიშვილთან ბრძოლაზე.